ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ ზემო სხვირისის ამ ერთადერთ სტადიონს ხუთი კუთხე აქვს. აქ არ არის ბალახის საფარი და ღობეც გაფუჭებულია. Სოფლის ახალგაზრდები დიდი ხანია ამ მოედნის გარემონტებას ითხოვენ. დახმარებისთვის კი თანასოფელ 18 წლის ერთუნა თოროსიანს მიმართავენ. გათხოვთ და გჭირდება შესაბამისად ბევრი საქმე გვაქვს. ყველაფერი დეტალებში დავიანგარიშოთ ხარჯები. ბატონო. Я არ ვიცი ზუსტად როგორ უნდა მივიტანოთ ადგილობრივ თვითმართველობასთან, ეს არის ყველაფერი დასაგეგმენ, ეს არის ახალგაზრდების საჭიროება, რომ გავაკეთოთ სტადიონი, იყოს ნორმალურად აღჭურვილი, შემოღობილი, რომ ბურთი არ გადავარდეს, ან თუნდაც იყოს ნორმალური კარები, იყოს ხელოვნური ბალახი და არა ჩვეულებრივად ამოსული ბალახი. ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ ცხვილისში 430 ოჯახი ცხოვრობს. ბავშვების და ახალგაზრდებისთვის აქ გასართობი ბევრი არაფერია. მხოლოდ სტადიონი და კულტურის სახლი, სადაც ბიბლიოთეკა და სააქტო დარბაზია მოწყობილი. ის რომ დღეს ზემო სხვირისის კულტურის სახლი გარემონტებული და ფუნქციურია, დიდწილად ეთუნას და მისი მეგობრების დამსახურებაა. აქ არის ჩვენი ბიბლიოთეკა, თავიდან საერთოდ არ იყო წიგნები, მაგრამ მერია მოგვიტანა. აქეთ იყო ჩვენი ახალგაზრდული კლუბი, ასე გამოიყურებოდა. ეს იყო ჩვენი ლოგო. თუ გონება ჯამთელია, მომავალი ნანთელია და ზუსტად ეს იყო 2013 წლებში, 2012 წლებში შექმნილი ეს ლოგო და აქედან მომდინარეობს ეს ჩვენი კლუბი. ეთუნა თოროსიანი 12 წლის ასაკში ახალგაზრდულ კლუბში გაწევრიანდა, რომელიც სოფელში სხვადასხვა პრობლემის გადაჭრაზე მუშაობდა. პროექტი ვისწავლოთ მეტი ძალადობაზე, სემინარი ქონდა. პირველი დეკემბერი კი 2014 წელი. შემდეგ ეს იყო 2015 წლის 8 მარტს. წიგნის კლუბმა ფუნქციონირება დაიწყო, რაც განვახორციელეთ ეს პროექტი, წიგნების პროექტი. შემდეგ ამ პროექტში ჩადებული ქონდა, რომ ეს იქნებოდა მდგრადი და ყოველ კვირეულად შევიკრიბებოდით. პროექტების განხორციელებაში მათ ორგანიზაცია World Vision-ი ეხმარებოდათ. ახალგაზრდებმა გაიარეს ტრენინგებიც, სადაც ისწავლეს, როგორ ეთანამშრომლად ადგილობრივ თვითმართველობასთან. ჩვენს თემში არ იყო არანაირი გასართობი, არანაირი სასწავლო არაფერი არ ქონდა საერთოდ. შესაბამისად გადავწყვიტე, რომ ჩართულიყავი ამ კლუბში, რაც მომცემდა იმის შესაძლებლობას, რომ უფრო განვითარებულიყავი და ჩემი თემისთვის მიმეცა და ჩემი თანატოლი ახალგაზრდებისთვის მიმეცა ის შესაძლებლობები, რომლებიც არ ქონდათ. ეთუნას მთავარი მიზანი თავისი თემის განვითარებაზე მუშაობა. ამიტომაც უნივერსიტეტში ჩაბარებისას პროფესიად საჯარო მმართველობა აირჩია. მაგ ამ ცნობებია ის, ვინც უშუალოდ ჩადის დანაშაულს ან სხვასთან ერთად მონაწილეობს დანაშაულის ჩადენაში. და ამ ფაქტმა მიბიძგა იმისკენ, რომ ყოფილიყავი საჯარო მოხელე, იმიტომ რომ რადგან მაინტერესებს ჩემი თემის ამბები, ჯერ იწყება რაღაცა თემიდან და მე უშუალოდ თუ ერთი პატარა თემია განვითარებული, შესაბამისად ეს არის პატარა ნაბიჯი იმისკენ, რომ ქვეყანა ვითარდება. თუ ვიქნები წარმატებული საჯარო მოხელე, არა მარტო ჩემ თემს დავეხმარები, არამედ სხვა თემებსაც და მთელ ქვეყანას. მოდი გავაკეთოთ შემდეგი დავალება. მოდი წავიკითხე. დაწერე ხუთი. ეთუნა ფიქრობს, რომ მიზნის მისაღწევად თავისი დრო მაქსიმალურად გამოიყენოს. სკოლის მოსწავლის მათემატიკასა და ქართულში მომზადება მისი ერთ-ერთი დამატებითი საქმიანობაა. უნივერსიტეტში სწავლის პარალელურად კი საზოგადოებრივ კოლეჯში ინფორმაციულ ტექნოლოგიებსა და ბუღალტერიასაც სწავლობს. არ მსურს რომ თავისუფალი დრო მქონდეს, იმიტომ რომ ვარ მიჩვეული ეს დაკავებულ ცხოვრებას, მინდა რომ რაღაცა უფრო ბევრი ვისწავლო, იმიტომ რომ ეს ის დრო ახალგაზრდებს ის დრო აქვთ, რაც უნდა გამოიყენონ. ეთო! დღეს სკოლაში ახალგაზრდული კლუბი აღარ არსებობს. მისი წევრების უმეტესობამ უნივერსიტეტში თბილისში ჩააბარა. ეთუნა კი ახალციხეში დარჩა, რადგან ფიქრობს, რომ მხოლოდ ასეა შესაძლებელი თავის თემში ცვლილებების მიღწევა. ახალგაზრდები მიდიან აქედან, იმიტომ რომ არ არსებობს არანაირი შესაძლებლობა იმისა, რომ აქ განვითარდე. მაგრამ თვლი, რომ თუ ადამიანი იპოვი რაღაცა პატარა ნაპერწკას, ის შენ თვითონ უნდა განავითარო და შენ უნდა შექმნა შენი თავის შესაძლებლობები.